Parnaulis municipalitetis 2017 წლის ადგილობრივი ბიუჯეტი 18.255.500 ლარს შეადგენს. Მუნიციპალიტეტის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსის განცხადებით ინფრასტრუქტურულ პროექტებზე 6.080.000 ლარი დაიხარჯება. Სასმელი წყლის რეაბილიტაციაზე კი 1.600.000 ლარი. ბიუჯეტიდან გამოყოფილი 570.000 ლარით კი სოფელ საიმერლოში ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა იგეგმება. Სარწყავი არხებისთვის 120.000 ლარი გამოიყოფა, ხოლო 29.500 ლარი მარნეული სოფლებში ახალი გარეგანათების დასამონტაჟებლად დაიხარჯება. Ქალაქში დასუფთავების მიზნით მუნიციპალიტეტისთვის გამოყოფილია 1.052.000 ლარი. Სკვერების და პარკების რეაბილიტაციისთვის 162.000. Ნიანად ბიუჯეტის შემოსულებების ნაწილი და ასევე ხარჯების ნაწილი, რომელიც არის დაბალანსებული, კანონით უნდა იყოს დაბალანსებული, 18.255.500 შეადგინა. 1.679.000-ზე მეტი არის 17 წლის პირველი დამტკიცებული ბიუჯეტი 2016 წლის დამტკიცებული ბიუჯეტთან შედარებით. სხვა შემოსავლები 3.510.000 ლარი არის, ეს არის მოსაგრებლები, ჯარიმები და ასე შემდეგ. ინფრასტრუქტურული პროექტების მიზნით 18.255.000-დან თანხარი გამოყოფილი 6.080.000.